მოვლენების რეალური შეფასება გლობალური პოლიტიკის გამოწვევები რადიო جورჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშოთან ერთად მოგესალმებით ძირფასო რადიოისმენელებო და ტელემაყურებლებო ეთერშია جورჯიან ტაიმსი თქვენ გვისმენთ FM 92.3-ზე და ასევე გვიყურებთ ტელეკომპანია جورჯიან ტაიმსის ეთერში ა ჩვენ დღეს რეალური პოლიტიკого გוכეთერში ჩემი სტუმარია სოპოხორგუანი რომელიც წარმოადგენს პარტიას საქართველოსთვის არა მე არ წარმოადგენ პარტიას საქართველოსთვის არა არა ამ დაგუროველი ხა არა პარტიის საუბრას არ ვაპირებ უახლოეს მომავალში არა მაგრამ რა ვიცი შენ პრეზენტაცია მოხდა იქ არა იცი როგორ არის კი მხარს უჭერ ღია თამ მოძრაობას და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს პოლიტიკური ძალა რომელიც ახლა შეიქმნა შეცვლის ბევრ რამეს ქართულ პოლიტიკაში და შეცვლის უკეთესობისკენ. და რა შეცვლის აი კონკრეტულად? ეს შეცვლა საერთოდ. მე გეტყვი, უკვე რასაც უყურებთ, ანუ შეიძლება ასე ვთქვა, რომ პირდაპირ შეიძლება ვთქვა, რაც დავინახე, გიორგი gaharia თდილობს შემოიყვანოს ახალი მოთამაშეები, ან ახალი სახეები პოლიტიკურ სივრცეში. ჩვენ ყველანი ვართ იმის მოწმე, რომ წლები ერთი და იგივე ადამიანები, ჯერმათი мамები, მე თვითონ ახლა მოსელობა საਖუთარი შულები შემოიყვნენ პოლიტიკურ ველზე და ამ მისი ის პარტიის პრეზენტაციის დროს შესაძლოა ის არ დაგა თვითონ და წარმოგვიდგინა ახალი სახეები, რომლებსაც აქ ძირითადად როგორც чиновниკებს, როგორც მოხელეებს, გამოצდილება ძირითადად რამდენიმე გარდა ძირითადად მაინც ყოფილი მოხელეები არიან. ეს ახალი ეს ადამიანები ამ ადამიანებისთვის გახსნა პოლიტიკური სივრცე და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი მისი განაცხადი რაც იყო რომ ის პარტი, მისი პარტია ღია ადამიანებისთვის, ვისაც ეყოფა გამბედაობა, საყოතරი რესურსი, მოახმაროს საყოතර ქueiანას, ну შესაბამისად, მე საყოතරო ოჯახს. ა ეს არის ძალიან საინტერესო და კიდევ fris imedits maps, რომ რასაც მოახერხებს ეს პარტია, ა ეს კინკლაობა араშენხარ პუტინის მონა араშენხარ პუტინის რაღაც ძირითადად ესეთი რაღაც უშინა არso ლანძვა ძირითადად, უпро საქმეიან დისკუსიაში გადავა. ანუ დავიწყებთ ლაპარაკს კონკრეტულ საკითხებზე და იმ აი როგორ იმ პრობლემებზე, რომლებიც გვაქვს. არა მხოლოდ ვილაპარაკებთ მომძებნით ვინ არის დამნაშავე, შენ ხარ დამნაშავე, არა შენ ხარ დამნაშავე. არამედ მოვიძიებთ ძებნას, გზებს, როგორ შეიძლება ეს პრობლემები მოვაგვაროთ და ამ პრობლემებს როგორ ვუშველოთ. საზოგადოებაში ხო მოلودინი რო ეს პოლიტიკური ძალა რომელიც შეიქნა პრინციპში მყარდაჭერას ბიძინა ივანიშვილისგან მიიღებდა, მაგრამ ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელი განცხადებით ფაქტურად ცივი წყალი გადაასხა იმ ხალხს, ვინც ამაზე აპელირებდა. ბიძინა ივანიშვილი gaharias gundis ძინააღდა კატეგორიულ განცხადებას აკეთებს და მყარდაჭერებს განუმარტავს, რომ არ შეესწენ gaharia 202 არ არის. ყოფილი პრემიერკირგვირათ რო თქვა მოღალატეა. დიახ. რატომ აღმოჩნდა gaharias gundi ertneiratsashis როგორც ოპოზიციის ისე позитивистვის. რა საფრთხეს უქმნის ოქტომბრის არჩევნებში ეს პარტია საქართველოსთვის მართულ გუნდს, რომელსაც 43% უნდა დაagroos და ვის თამაში თამაშებს გიორგი gaharia თუ ქართული ოცნების რეიტინგს საფრთხე დაემუქრება და რიგარეში არჩევნين кардаღული გახდება. Ну, кстати, iseti magari kitva damis. Да, карги иго намдилат. Эх, ძალიან საინტერესოა. Принципі kitva shiwe iqo pasuxi. Мм, дех, quella akamde მოთამაშისთვის, ვისაც ჩვენ ვიცნობთ, ის არის საფრთხისმატარებელი, საფრთხე ალბათ, ხო, საფრთხე, ესეთ კი, ნამდვილად, იმიტომ რომ, აა, ყველა მათგანისთვის ის არის ახალი მოთამაშე, რომელიც არის კონკურენტი და ძლიერი კონკურენტი, რა თქმა უნდა, მათთვის არის საფრთხე. მაგრამ ჩვენ მეdata თქვენ ხო არა ვართ ამ პოლიტიკურ თამაშებში, მეdata თქვენ ასე პირდაპირ პოლიტიკური, ასე პარტიული ინტერესები არ გვაქვს, ამიტომ ჩვენთვის გარემო და მაყურებლის სახელმწიფო მოქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ам упоро, ასე ვთქვათ, ჯანსაღი პოლიტიკური პროცესისთვის მნიშვნელოვანია, რომ შემოვიდეს ახალი მოთამაშე და რაღაც ახალი წესები ჩონდეს პოლიტიკურ ცხოვრებაში. ბიძნა ივანი შუმა რატომ გააკეთა ეს განცხადება? კარგით, იმათ, რა ქვია, ნაცმოძრაობისთვის და მათი მიმდებრებისთვის ეს დარჩა ისევ ხмад მღაღადებლისა, ამიტომ რომ კლავ აგრძელებენ მტკიცებას, ნაციონალური მოძრაობა კლავ ამ აგრძელებს იმის თქმას, რომ გიორგი gaharia არის ოცნება 2 და ისევ იგივე შეეურებენ, მიუხედავად ამ განცხადებისა დღეს, იგივე შეეურებენ, რომ ეს არის ბიძინა ევანიშვილის პროექტი. ამიტომ სხვა მესიჯი, სხვა გზავნილი არ აქვს, სხვა ვერაფერ მოიფიქრეს, ამიტომ იგივეს ამბობენ, იგივეს იმეურებენ. матуш саптхе я раткмаунда итомром ту гьорги гахариас партия საქართველოსთვის მოახერხებს იმას რომ იყოს ისეთი ოპოზიცია ამ ეტაპზე როგორც გვჭირდება საქმეიანი საქმეიანი, აა, მაშინ ნაციონალური მოძრაობის ადგილი პრაქტიკულად სულ უფრო და უფრო შემცირდება. ამიტომ ამ თვალსაზრისით ნაციონალური მოძრაობის არ მეკვის. რაც შეიძლება მეორე მხრივ იმას რომ ქართულ ოცნებასაც ასე თქვა, მხარი დაუჭירה ამ ამ ამით გამოვიდა მხარིས་ დაუჭירה ქართულ ოცნებას ბიძინა ივანიშვილი, ესეც გასაგებია, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს, რასაც უყურებდით, რა ისტერიაც იყო და რა წორაობაც იყო გიორგი gaharias მიმართ და მისი ახალი გუნდის მიმართ ქართული ოცნებისგან ეს ძალიან აზიარებდნენ ქართულ ოცნებას და იყო რაღაც როგორ ჩანდა რაღაცა შეიძლება სერიოზული პრობლემები შექმნოდათ მაგალითად უმრავლესობის დაშლა პარლამენტში ამიტომ რაღაცნაირად საკუთარიო შექმნილი პარტიას რაღაცნაირად გამხნევა ამ განცხადებით რაც ეხება ბრალდებას ღალატზე და ასე შემდეგ როგორც ვიცი დღეს ამ პარტიამ საქართველოსთვის გიორგი gaharias პარტიამ მიმართა პროკურატურას შეიტანა განცხადება რომ დაიწყოს გამოძიება იმ ბრალდებებზე იმ ბრალდებების იმ ბრალდებების გამო რომელიც მოვისმენეთ მართველი პარტიის თავჯდომარისგან და თქვენთან ეთერში იყო გიორგი ხაინდრაო რეჟისორი რომელიც საუბროდა სწორედ ამაზე რომ მიუღებელია ჭორაობა ძალიან მართლაც ჩვენ საზოგადოებაში ეს უკვე ბევრჯერ გვაქნანახი ცით როგორი რა ვთქვი ყავს ესეთი მედია საშუალებები და ასეთი პოლიტიკური ძალები არ გვიკურს რომელიც შეიძლება თამ ფეიკ ნიუსების თუ ჭორების გავრცელებით არიან დაკავებული და აი ესე სიტყვების ასე რაღაცა ბрахონი და ასე ბრალდებების ასე ესე დაუსაბუთებელი ერთმანეთის მიმართ ცროლა უნდა დასრულდეს და ძალიან საინტერესო იქნება გამოძიება როგორ წარიმართება და ა რა შედეგები გქონდათ? ფული აიღოთ თუ არა გახარია ნაციონალურ მოძრაობისგან? აიცეთ რა, როდესაც ისინი ამბობენ, ამიტომ არსებობს, ამის არსებობს გამოძიება, გამოძიებას აქვს შესაძლებობა სხვადასხვა საგამოძიებო მოქმედება ჩაატაროს, ჯერ ალბათ გაიგებს ინფორმაციას, ვინ წაიკხო, მაგრამ ეს ან ფულზეა, ან პარაკი იყოს, საუბარი ვისთან როგორ, რა ინფორმაციას ფლობს, ფლობდა ის ადამიანი, ისა კობახიძე როცა ასეთი განცხადება გააკეთა, ამ ძალიან მეური ქარი ჩამოთვლილი ან რაღაცა ვინ არის აი რა არის წყარო ბევრი ინფორმაცია შეიძლება რომელიც მოვისმინოთ იმიტომ რომ მოვისმინოთ ნახოთ როგორ ამბობენ ცეთ ბატონ მახას აი ხო თქვენთან ვიღაცა რომ მოვიდეს და რაღაცა ყურში გიჩურჩულოთ და თქვენ ამი საფუძველზე მიიღოთ გადაწყვეტილებები როგორ მართავთ თქვენს აი გაუშვათ სამსახურიდან თანამშრომლები ან რაღაცა აქ შეცვალოთ ვიღაცის მონაკოლით ისე რომ არ შეისწალოთ არ გამოიკვლიოთ გადაწყვეტილებები ისე მიიღოთ დაgekცევათ თავზე რადიო ხო თუ თქვენ აი ესე ვიღაცის მონათხრობის ვიღაცა მყურში რაც მითხრა, იმით გააკეთეთ. და თან იცით რა იყო ძალიან ძიმე იყო და ნამდვილად ძალიან რთულ, ჩემთვის ყველაზე ძიმე მოსასმენი ის კი არისო, რომ პოლიტიკური ოპონენტის გაშავებისთვის ასეთ გზას ისაიყენებს პოლიტიკოსი, იქ იყო ნახსენები ჯარი და პოლიცია. ჯარი ჯარის გარსათოდ სამხედრო მაღალჩინოსნები. აროც ეს ასეთი შეცდომა მიხელ საкаშუმა და უშვა, რომდესაც ჯარის პოლიტიზება შეეცადა და ეს ძალიან ცუდად ჩამოუbrunდა მას. ყობახიძის განცხადება ყობახიძის განცხადებას გულისხმობთ, რომ წეც მას ჯარი და ახსენა პოლიციის და სამხედრო მაღალჩინოსნები. ა აი ასეთი განცხადებები არის დამაზიანებელი. მე მესმის, რომ მის მის რეიტინგზე და მის რეპუტაციაზე არ ვიფიქрівდი, ვთუ ძალიან, ის არის მართული პარტიის თავჯდომარე და საქმე ეხება ჯარს. რომელseits ჩვენ ყველანი ვთანხმდებით რომ ყველა ფერის აუკეთესო ჯარს რომ ჩვენ ყავს ჯარი უმაღლესი სტანდარტების. ამიტომ იყო საფფთხის შემწველი მისი განცხადება არ შეიძლება პოლიტთა ჩვენ ყველავ და პარაკოპთ იმას რომ ძალოვანი ასე ვთქვათ სამართალ დამცველი სტრუქტურები და ჯარი აბსოლუტურად თავისუფალი უნდა იყოს აი პოლიტიკურ რაღაცა თამაშებში ჩართვისგან და საერთოდ პოლიტიკური გავლენისგან. ამაზე საუბრობთ ყველა და როდესაც არის საუბარი იმაზე რომ გინდა დემოკრატიული სახო по <güi> а gwinda gamitharebru sakhemcipo ak institutsiebis sizliere aranishnolovani da zalyan kargi igo kidov aset chemtvi zalyan nishnolovani igo bizina ivanishulis dgvandel ganxadobashi igo fraza rom mesianizmi da pirovnebis kulti uh, amkveqanashi arunda damqida khals gasmuli igo es da es praktikuot imas nishnavda rom ამ ჩვენ პრაქტიკულად მანესთქვა რომ არც ჩემი განცხადება არ არის ფაქტი და მეც უნდა მაკრიტიკოთ იმიტომ რომ არც მე ვარ მესია და არც ჩემი პიროვნების კულტი არის ჩემთვის მისაღები იმიტომ რომ gahariyas პიროვნების კულტი და მესიანიზმის შეიძლება ძალიან შორია მამაზე ვილაპარაკოთ ის იყო პოპულარული პოლიტიკოსი როგორც ხელისუფალი აღმასრულებელი ხელისუფალი და ახლა როგორც ოპოზიციაში იმყოფირა ოპოზიციაში იმიტომ რომ არის ხელისუფლებაში ის უკვე ფაქტია რომ არის ერთ-ერთი ძლიერი ფიგურა და რომელსაც აქვს რაღაცა ტიპის გავლენა უკვე ხედავთ ამას, იმიტომ რომ ჯერ არ გადასულა პროგრამის წარდგენაზე ან რაღაცა კონკრეტულ საკითხების წარმოჩენაზე, ხო, ეხლავე ის უკვე არის ყოველდღიური განხილვის თემა. დიახ. დიახ, ისмет. აა თემაა. დიახ. დიახ, მოგესალმებით საღამო მშვიდობისა ბატონო მახას, ისევ სამშობლო. მოგესალმებით. dies <coughs> mein Bruder trifft da kein da ganz verschieden da gedacht habe ich gesagt ich glaube er will es kultivieren alkalatoren aber ich ho so etwas welches ist es irgendwie irgendwie 2000 so kalbatoni გამოვიდა საჭხერის რაიონის ესეთი სამოს стратеგი ესეთი ბატონი წარმოთქვა რომ ხატები დაუბრზანოთ საჭხერის ემაში ბიზინას სურათებიტო და ეკლესია გავაკეთოთ როგორც მეს 마რადონას ეკლესია ماشي როსარიოშიო და ნუ ესეთი პრესედენტი იგულისხმება ბატონო ესეთი რაღაც რა თქმა უნდა არ მოხდება საცირო მაგრამ უდი ეს იმით რომ სარგინობს ეს კაცი დღესაც, რა თუნდა ამას საუბარზე ყველა მოქმედი რო არის, რაც კიდე ისკნას და რაც შეეხება ამ თემას, მე აი თქვენ დამეთახმები თუ არა ამ შესაძრებასში, საინტერესო, უნდა იყოს ბოლომდე მიყალიბ და გამოძიებული. ანუ თੁქვა ეს კაცი იქნება ხო ესეთი თქვა, ეჭვიანი, ამიტომ რო გვახსოვს ეს გელა ხედელიძის შემთხვევა, მე შეიძლება წვიფირის რო ჩაუტრიოს, რომ აწმით და ამას სააკაშულს დამის დამხაშებს თავის, რა ქვია, ამ სხვადასხვა ცნობექს და სხვადასხვა ინფორმაციები. თქვი, რომ ეს ყველა პერი უნდა კარგად იქნეს გამოძიებული, მე მგონი სისხლის დეტექტორიც არ იქნება ურიგო. აი, ماشي თუ დამეთახვებით. კარგი, მადლობა. აა, რა თქმა უნდა, მე მე თახფები ამას და ეს არის და სწორედ ჩემთვის ერთ-ერთი ერთ-ერთი ჩუდი ნიშანი სწორედ ესეც იყო, რომ ეს რაც პრაქტიკულად ირაკლი კობახიძემ ისაუბრა, რომ მსგავსი ინფორმაცია გქონდათ და ამ ხნის განმავლობაში გამოძიება არ დაწყებულა. არც მას მე, რაც პრემიერ-მინისტრი გახარია გადადგა თავის როზე არ დაწყებულა ეს გამოძიება და მას მეરે რაც ეხა განაცხადა რამდენიმე დღის წინაც გააკეთა ეს განცხადება მე რეკობახიძემ მას მეერეთ არ დაიწყო განცხადება მიუხედავად იმისა რომ იყო მოწოდება მაგრამ დღეს უკვე ვიცით რომ გიორგი gaharis gahariyas პარტია თავად მიმართა პროკურატურას რომ დაიწყოს გამოძიება ძალიან მნიშვნელოვანია ეს დიახ გასაგებია დიახ ისვენეთ ეთერში ზარია დიახ აა გამარჯობა გამარჯობა ბატონო მახას მე ის პენსტუმ არ თქვა ბატონო კალბატონო საპო. დიახ, ესაცებით სამართალდა ამოსულმე კალბატონს თამარ ჩარკვიანი რომ ის სასაქართველოსი ხდება ივანის შვილის სახით ვიტომეძინატებით რომ ყველა მოქმედი რომელიც არის სიკეთის სამფარბული შემოკობა და ვის გამო საქართველოსი მოსული მილიარდელი გარჩა 5 მილიარდის გარეში რომელიც ესეთ ჩვენი 3000 წლის ევრაელების სახელმწიფო პოლიტიკიდან გამინდა маст იმ саコンкрестатът на гадаехата сакართველოში ביתაც როგორც შევარnabla სახელმწიფო бас ისე საварდა საкаシュული სახელმწიფოც ერთად აჰემატება ამწელიჭაცში გარალის მიყინები საქართველოს адми. ай როგორც შეიძლება вилапараკოс სხვა რაღაც რაღაც ეზე. ай აგიხსენით ერთი როგორც геორგიეს პისტракტალკეთ მოგათოვილა რუსეთმა ისე მოგათოვილა ივანიშვილმა რუსეთის ოცნებीत 2012 წელს ხო? მილიარდები თავიდან ბოლომდე გაიწა თავის დანაპირებს, რომელსაც უკან გიგი ახალი კონდა 5 მილიარდის ჩვენ და თავც ხართ რუსული ხაერის გაბერილი საკატ რუსის. აი, разве ვიলাপარებთ, ნაციონალები მოვისურეთ ინისთვის, რომ ამ სიტუაციაში ყოფილიყავით? ეს ხო ორ ადგილს ვაშლია ერთხაეზე, სააკაშვილი ივანიშვილის მეერ გადაგوارებული და მეორე მხარეზე ივანი ფილიპოტის მეერ გადაგوارებული бравал миллиардиани вагებულებები საქართველოს ოკкупаციის სასარგებლოდ. რა შეიძლება lapar kut sve rogoloniya, kogot samartals damtsa. 21 საუკუნეში ვინ ვართ ჩვენ? გასაგებია, მადლობა. 21 საუკუნეში ჩვენ ვართ საქართველოს ხალხი, ჩვენ ვართ ამ ქვეყნის ხალხი და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არ გავჩერდეთ და გავაგრძელოთ წინსვლა. იმის გამო რომ ჩვენ დღეს არ ვცხოვრობთ სისტემურ სახელმწიფოში, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა შევჩერდეთ ან აი ამ სისტემური სახელმწიფოს მшенებლობაზე უარი ვთქვათ. ყველა მსგავსი ინსინუაციისგან თავის დასაცავად შენ გვჭირდება სისტემური სახელმწიფო. სისტემური სახელმწიფო, დიახ. რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რა რეკლამის შემდეგ დაგებრუნებდით თუმცა მე ამ ბატონის საპასუხო თვითონ ბიზნეს ევანიშულმა რაც ხელმოკენობა ჩაიდინა საქართველოს თელი ისტორიის გამოლობაში არავის არ ჩაუდენია ამდენი ხელმოკენობა. პროცესუალური ნამდვილად. ამიტომ ეს წույილები არ არის საჭირო და ახლა ის ნაციონალური მოძრაობის нараტივით ლაპარაკიც მე არ ამგონია რომ სწორი იყოს. ადამიან რაღაცას რო აკეთებს 10 ლარისა, იმას უნდა დაუნახო და მადლობა უნდა უთხრა დააცმა 2 მილიარდი, 3 მილიარდი დახარჯა მარტო კოლმოკმენდებაში და ეხლა თუ ამას არ დაინახავს ხალხი, მაშინ იქნება უმアドური და უმართლო და მე არ მემაჩნია რომ ესეთი უნდა იყოს ქართველი ხალხი. ეხლა რეკლამაზე გავალ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. მოვლენების რეალური შეფასება. გლობალური პოლიტიკის განმოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა. მალხას გუბაშულთან ერთად. საგებ უნდა ძირფასო ტელემაყურებლებო, რადიო მსმენელებო, ეთერში არის რეალური პოლიტიკა, ჩემი სტუმარი დღეს ოპო ხორგუანია, რომელიც პრინციპში წარმოადგენს მოძრაობას საქართველოსთვის, თუმცა პარტიის ძევრი არის, როგორც თვითონ და დაფიქსირა. გიორგი gahariasz გადადგომა აცხადდა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას. აა რატომ გადადგა მაინც გიორგი gahari, ახლა თქვენ ჭიდრო ურთიერთობა გაქვთ და იქნება მის მაგიურათაც გიპასუხოთ. აი იმ პერიოდში გიორგი gahariats gadadgoma, homar იყო ძალიან უпасხვისგებロნა პიჯი, რაც დღეს ბიზნენა ივანიშვილმა ცხაზი გაუსვა, რომ ფაქტიურად აღმოჩნდა რა, რომ ძალიან კრიზისულ მომენტში gahariia უცებ გადადა გადა და 1000-naire ინსტიტუციები გამოიწვია და airაკუტებიცებება ახლა ვხედავთ, ხო ამ ყველაფერს. რატომ gadadga აი კონკრეტულად? მაშინ ხოლომდა ხოლომ დაცრულ მოძროობისთვის ხდდა ასხამან წყალი, რეალურად. ა მოდით ასე ვილაპარაკოთ პოლიტიკა არის თქვენ კარგად მოგეხსენებათ ეს არის რეალობის ხელოვნება და პოლიტიკოს უნდა შეძლოს რეალურად დღეს არსებული ვითარების შეფასება წარსული გამოცდილების გათვალისწინებით და მომავალი პერსპექტივების გათვლით ეს არის პოლიტიკოსის საქმე და ყველა გადაწყვეტილება რომელსაც იღებს პოლიტიკოსი აი ამ პრიზმაში ნუ ცხადია ვიცით ასევე ის რომ საკუთარ გულსა და სინდის უნდა მოუსმინოს ყველას მაგრამ котелба ондо ми иго сакуთвари გულისა და სინდისი შესაბამისად. ესეც ვიცით, ასე უნდა ხდებოდეს. Рачше я хэба, როго ратом гадодга, მე არ ვიცი ხა დეტალები, მე შემილია გვერდიდან, რაც შევაфасе და გვერდიდან ويمშელო იმაზე, а ра мохта реалурат, ხო? და მოვისმინა მისი პასუხებიც და დარწმუნებული ვარ ბატონო გიორგი, ბატონი გიორგი თავად მოვა აქ თქვენთან, ეჭვი არ მეპარება ამაში და ამ კითხვაზე, ამ კითხვაზე პასუხს გაგცემთ, მე რომ მას პრობლემა, სწორეთ ამ საუბრის პრობლემა არ აქვს და სა არი აზრებს, ასე ღიად გამოხატვის. მე ვიცი ხانيه, ვიცნობ ჯერ კიდევ ბიზნეს омбудსმენებიდან და ხოლმე პოზიტიური განწყობა მაქვს ამ ადამიანის მიმართ. უბრალოდ, აი ამ ნაბიჯმა მე პირადად შოქში ჩამაგდო. კი, რა თქმა უნდა, მე გეტყვით, ამ ნაბიჯმა ძალიან ბევრი ადამიანი ჩააგდო შოქში, ასე ვთქვა. შოქში იყო ნაციონალური მოძრაობა, ზuer გეტყვით, რომ ისინი იყვნენ გახარებულები ერთ თვალსაზრისი შეიძლება რომ ის იყო მათი მთავარი მწერი თქვენ გახსოვთ წლების გამოლобеში გიორგი gaharia იყო ნაციონალური მოძრაობის მთავარი სამიზნე როცა ის იყო შინაგან საქმეთა ministri როცა იყო შინაგან საქმეთა ministri როცა იყო პრემიერი ფეიკი უსები gaharia დაპირდა ნაციონალებს რომ დაგამთავრებთ თუ დაတော့ ვერ დაამთავრებ აა გურგი გახარე პოლიტიკიდან როცა ოსულიყო, მედა მე და თქვენ ვილაპარაკებთ იმაზე რომ ან ვერ დაამთავროთ და წავით და ის დარჩა პოლიტიკაში და ის გვთავაზობს ისეთი პოლიტიკის კეთებას, სადაც ეროვნული მოძრაობისთვის ადგილი არ ჩება. იმიტომ რომ ეროვნული მოძრაობა დღემდე რასაც უყურებთ, ჭორების გავრცელების, დეзинფორმაციის გავრცელების, პროვოკაციების მოწყობის, პროვოკაციების მოწყობის გარდა ვერაფერს ვერ გვთავაზობს და ჩვენ საქართველოს ხალხს გვჭირდება საქმეიანი ხალხი პოლიტიკაში და არა ეს მუდმივი ინსტერია, მუდმივი პროვოცირება რაღაც არეულობის, ჩვენ გვჭირდება საქმეიანი ხალხი პოლიტიკაში. ეხლა რაც შეეხება თვითონ იმ გადაწყვეტილებას. კარგად გავიგე, ანუ მან გათვალა, ჩვენ ვხედავდით ძალიან კარგი ჩანდა, რომ ნაციონალური მოძრაობა ის რომ მელიასთვის იმუნიტეტი უნდა მოეხსნათ, ეს არის 2024. დიახ, იმიტომ რომ ყველამ კარგად ვნახეთ, როცა მან ჯერ კიდევ ის რომ მოიხსნა, ხო გახსოვთ სამაჯური, მან მელიამ გამოაცხადა, რომ ის გადაצყვიტა, რომ დამდგარიყო კანონზე, მაგლა და სახელმწიფოზე მაგლა. იმუნიტეტის მოხსნა იყო მისთვის ძალიან სტორი გადაצყუტილება. აქ იყო საუბარი, მე როგორც მივხვდი, იმ დღეს იქ პარტიაში სპეცრაზმის შესვლის გადაvadebaze და მოცემულობაც იყო ჩანდა, თუ ხო კარგად იცნობთ ნაციონალურ მოძרוობას, აი 20 ივნისს იმახსენდება სულამდროს. როდესაც აიქ ხალხი მივიდა და დავინახე როგორ მივიდა ბევრი ნაციონალურ მოძרוობის წარმომადგენლები, ჩემი გათვით მე ვიყავი მზად, რომ ისინი რაღაცა პროვოკაციას ამზადებდნენ, თუმცა ხო ვიცით ესენი როგორ მოქმედებდნენ. როგორ ჩანს გიორგი gahares-ს ჰქონდა ინფორმაცია, ანი ყველას ჰქონდა, არ ვიცი, რომ იქ შეკრებილი ხალხი ძალიან ბევრი, იყვნენ მზად, წასული იყვნენ სისლის ღრაზე. არ ვიცი, იქნებ თავად რაღაც მოეწყოთ და ამას მოყვებოდა ძალიან ძიმე პროცესების შემდეგ. შემდგომ მეორე 20 ივნისის მსგავს ოპერაციას ჩვენ ვერ გადავიტანდით ქვეყანა რეპუტაციულად. მით უმეტეს 20 ივნისი იყო პარლამენტის დაცვა, штурмит იღებდნენ პარლამენტს და ამ დროს მოხდა ეს გადაცნობები რაც მოხდა და ამის გამო ვიმართლებთ თავს და ეს დღემდე გრძელდება. პარტიის ოფიციი როცა შედიხარ და იქ რამე მომხდარი იყო, იქ სისხლი დაღურილიყო, ვინメს, ვინმე დაზიანებულიყო. ამ ზიანს, რეპუტაციულ ზიანს მე არ ვიცი, თვითონ ქართული ოცნებად და სახელმწიფოთ როგორ გადაურჩებოდით. ამ დროს დროის მოგება მაგასში მა ის გადადგა და ამ დროის გამოლობაში ჩვენ ვინახეთ როგორ ჩაერია აქტურად თელი და ჩვენი პარტნიორები და ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე დღის შემდეგ, შესაძლოა 5 დღის შემდეგ მოხდა ხო მელია დაკავება ჩვენocom ნახეთ მელია შეცვლილი რიტორიკით საერთოდ ხელაბაწეული თორე მანამდე ხო გახსოვთ რაისტერიკა იყო ნიკო ნიკა გვარამი იყო ხალხი შეყრილი და დახდები და რატომ ციხე გვაქვს და სისხლი დაიღვრა და რაღაც ესეთ ტექსტები და ჩვენ ნახეთ 5 დღის შემდეგ როცა უკვე ყველას და ყველა და საულს აქვს ახლა ის ბერკეტები რომ გააჩეროს ეს ხალხი, ჩვენ ნახეთ, ხელებაწეული ლამბის ხელებაწეული მელია როგორი გამოვიდა, ხელებს შეაფერმაქ, ხო? ნუ რაღაც არ მომხდარიყო, ასე გამოვიდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მან დრო მოიგო. აა დრო მოიგო, თუმცა შესაძლებელი იყო ასე 3 დღე რას შეცვლიდა? აი, რაციონალურია. რას შეცვალა? აი ახლა, რას შეცვალა? აი ნახეთ, იმორმა 2 2-3 დღის შემდეგ ხო დააკავეს მელია. მაინც 2-3 დღის მერე, 5 დღის მერე დააკავეს მელია. 5 დღის მერე, ნახეთ, საერთოდ სხვა რიტორიკა იყო, საერთოდ სხვა ფორმით მოხდა. იმიტომ იქ რომ შევირყვნენ იმ ღამეს, ანიმდილით, ხო ხოლმე, როგორ ნახეთ, ხო ნახეთ, როგორ ისტერიკაში ხო მზად იყვნენ, მე მე და თქვენ კარგად თვითონ თავს მოძრაობთ, ხო? და ყოველთვის ველოდებით მათგან პროვოკაციას, პროვოცირებას. არა როგორ გიხათ სამწუხაროდ ასეთი გამონდება იმიტომ კი არა რომ რაღაც ისა მაქვს რაღაც პירადი რაღაც מטრობა ჩვენ გამოცდილი ყავს национальной მოძრაობა და ვიცით რაზე არის წამსველი ნაციონალური მოძრაობა საკუთარი ინტერესის დასაცავად. ახო თავისი ინტერესი გაატანოს, რამდენ პროვოკაციას წამოეგო და სადვარ დღეს. რამდენი შემიძლია ვილაპარაკო მე და თქვა ხო? თელი მათი მართლობების გამოლבש და მერეც ყველა მათი მოქმედება არის მიმართული სახელმწიფოს და საქართველოს ძინაამდე. შემიძლია ფაქტები თვილაპარაკო, როდის რა და როგორ აკეთებს. ამიტომ ნაციონალური მოძრაობის აი, მაგრამ იმ მომენტში, აი 5 დღეში, აი ის დღე, ის 5 დღე რაც მე მოიგო ხელის სუფლებამ რეალურად გადადგომის შემდეგ და რუსების ისაუ გაიწია ის რა ქვია მაგას სპეცრაზმი გავიდა ძალიან დიდი ყურადღება იყო კონცენტრირებული მთელი მსოფლიოში და ჩვენი 5 დღის გამავლობაში მოხდა ის რომ უკვე იმ ნაციონალური მოძრაობის რიტორიკა შეიძლება და ის გამოვიდა რეალურად სამწუხარო ის გამოვიდა არ არ როგორ თაა პროვოკაცია პროვოკაციის მომწყობი და სახელმწიფოზე და კანონზე მაღლა დამგომი არამედ რაღაცა ჩაგვრული ლამის ამ დედა ეხლა აი თქვენი პარტია расაპირებს მით უმეტეს ამ პერიოდში როდესაც მე არ გამიერთოთ რომ მე არა ვარ პარტიის წევრი არ გასაგებია ნუ მოძრაობა расაპირებს მე მე არა ვარ პარტიის წევრი მე გეტყვით მე რა молодინი მაქვს და ძალიან დიდი იმედი მაქვსაც ველოდები ხარ რა უნდა იყოს ალბათ უახლოეს დღეებში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ბიძინა ივანიშვილის განცხადების შემდეგ როდესაც აი ფაქტიურად თქვენ პირისპირ დაქტოვა მთელ პოლიტიკურ სპექტრს ანუ აქამდე თუ ილუზია იყო რომ რა თქმაა ერთ ბიძინა ივანიშვილი ამას უკან ędგა ბიძინა ივანიშვილი ეს ილუზია გაფანტა და რეალურად ა მე ძალიან დიდი მე თვითონ კი კი თქვენ ფაქტიურად გადაგისროლათ იმ ფრონტზე რა თქმა უნდა ეს ძალიან ნაციონალურ მოძრაობას უნდა შეებზოლოთ პირისპირ რეალურად ნახეთ როგორ არის და რა თქმა უნდა ახლა ამის პრობლემა ნახეთ გიორგი ხარიამ გააკეთა მთავარი განაცხადი რაც იყო ჩემთვის ეს ის იყო რომ ეს არის მოძრაობა საქართველოსთვის და არა ვინმეს ძინა ამდენკ ა და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს პარტია თელთავის რესურსს ა დახარჯავს არა ვინმეს წინააღმდეგ კომზე არამედ იმის შემოთავაზებაზე რაც გვჭირდება ჩვენ და ძალიან მნიშვნელოვანი არის ახლა მათ წარმოადგენენ საკუთარი ხედვები რა რა ეშულება ეკონომიკას რა უნდა გავაკეთოთ ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის რა უნდა გავაკეთოთ მეი არის ყურიტო არ წარმოადგენა ეს ხედვები ან ნეპოტიზმი თუ იყო და კორუფცია თუ იყო პრემიერი არის ყო რამაზე დიდი ძალაუფლება როდისღა ექნება ახლა ადგილობრივი თვითმართველობაში რო მიიღებს და 5 10 კაც გაიყონ სამ დროს ხოვერ გააკეთე там экономический министр и госиннова государственный министр и фактура тел структура итис თავიდან ბოლომდე. კი, ხო და ეს ეს რომ იციस, ეს ძალიან კარგია. ამიტომაა ყველაფერითი სადარი წარმატება და სადიყო წარუმატებლობა და ეს კითხვა ძალიან ბევრჯერ დაისვა, ის იყო სხვადასხვა თემობებიდან რატომ ვერ შეძლო იმაზე მეტი რაც შეძლო. ეკონომიკის მინისტრად და ერთი წელიც არისო, წელსაც ნოემბერი იყო მე მგონი, შინაგან საქმეთა მინისტრ დაიწყო ისეთი რეფორმები, რომელი რეფორმებიც არ ღირსებია შინაგან საქმეთა სამინისტროს აქამდე არ ასოდეს ძირეული რეფორმები და ეს არის ფაქტი და მოწმულობა, დაწቀბული იმით რომ არ ვიცი რა კატასტროფა ხონდა ваномераби შეიძლება тродина сам статистиკა არ არსებობდა ხო და ეს არ იყო გაკეთებული სტატისტიკი დაწቀბული უბრალოდ როიცოდე სტატისტიკა სწორად კეთებოდეს შეფასებები და მან ეს დაიწყო მაგრამ ეს უნდა გაგრძელდეს ხაディア რაც ეხება აი თქვენ რაც თქვით ის იყო პრემიერ ლიგა აი ხე სწორედ ახა გამოჩდა გამოჩდა რომ გუნდი რომელ გუნჩიც ის იყო მას იქ კონდა სირთულეები სირთულეები იმასთან დაკავშირებით რა არის ფავარი ღირებულება და როგორ უნდა როგორ სახელმწიფოს ვაშენებ და როგორ უნდა აღვასვენოთ ეს სახელმწიფო. როგორც გამოჩდა კობახიძესთან ქონდა მას დაბრუნებული. კობახიძე იყო პარტიის ასე გამოჩდა ხო პარტიის თავდამსხმელი. ესეა საინტერესო რა. а рато онда икос премьер министри рато онда икос партиис თავჯდომარე уброт кითხвам ак ესეთი როგორ ფიქრობ премьер министри ზოგადაд ხომ და იყოს პარტიის თავჯდომარე ეხლა ცენტრიშულია премьер министри და ჩემსაზრით უნდა იყოს ასევე პარტიის თავჯდომარე ეს უნდა გადესქდეს ქართულ მოძრობა მ თვითონ თავის თავში ეს რა სტრატეგია მემوني თავის თავში უკვე კონფლიქტს ატარებს როცა премьер миниストრი სხვა არის და პარტიის თავჯდომარის სხვა არის ცით მე ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში სამართლებულია მაგრამ სხვა ფიგურები უბრალოდ ვერ ახוסებინ იმ ვაკუმს ხელ უფლებებს, зала უფლებებს, როგორც მივძინა იმას. მე შეგება ვივარაუდო ეს შეიძლება იყოს რაღაცა ტიპის ბალანსისთვის, მაგრამ სწორედ აქ მევდივარ, რომ სწორედ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ამ იმისთვის რომ არგი სახელმწიფო კონდეს, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს ბალანსი სახელმწიფო ხელისუფლების შტოებს შორის. სხვადასხვა სახელმწიფო ხელისუფლების შტოს შესაძლო აგმოსრულებელი და პარლამენტი ამ შტოებს შორის იყოს ბალანსი და ერთმანეთს აკონტროლებდნენ. ეს არის მნიშვნელოვანი და კიდევ სულ მინდა ამ თევაზე ლაპარაკი, ეს არის ფულის როლი ქართულ პოლიტიკაში. стремандели მოცემულობთ ფულის როლი ქართულ პოლიტიკაში არის განუზომლად დიდი და ის مانკიერი რაც იყო რომ ძალიან რაღაცა ეს რაღაც აღურიცხავ ფულის მოძრაობა გასაკონტროლებელია მეტად ამაზე მინდა ბევრი საკმეანი საუბარი როგორ მოვახერხოთ ის რომ პოლიტიკა გახდეს იდეების ჭიდილის ადგილი და არა ფულის ტომრების ჭიდი საჭიდილის ადგილი ვის უფრო მეტი ფული აქვს იმან კი არ მოიგოს არ ჩაუნები არამედ იმ ადამიანებმა ვინც უკეთეს იდეას წარმოგვიჩენს და ვინც მეტად საკმეანი იქნება და ვინც საქმეზე ორიენტირებული კნება და მინდა კიდევ მას დავუბრუნდე ამ კითხოს რატომ არ გამოუვიდა რაც რაც ახლა ვისმეეთ რაც ახლა გარეთ გამოიტანეს და გამოიტანა არა გახარია მაგრამ ამერეთ ქართულ მოცნებამ ეს კითხვა გაქრა კი მე უფრო დავამატებდი ის რაც შეძლო, ისიც კი როგორ შეძლო, ისიც კი გასაკვირია. როგორც ჩანს, შინაგან საქმეთა სამინისტროში უფრო ნაკლებად ერეოდნენ მის საქმეებში და ამიტომ გამოუვიდა უფრო ასე ვთქვა, ამაჯერებლად ის რეფორმები, რომლებიც იქ დაიწყო. ਤੇ შემდეგ ახლა პრემიერობის პერიოდის დიდი ნაკილი კი არა, რაც პრემიერ გახდა სამთვეში დაიწყო პანდემია და მე ვიცით რა რეჟიმში ვცხოვრობდით, ამ დედამიწა გაჩერდა და ჩვენ რას ვიზამთ, ახლა ამ 1 წლის განმავლობაში катастрофа გჭირს და ძალიან გაუჩი და ხალხს საერთოდ გაჭირდა და რა რეფორმებზი არის საუბარი ვიყავით გადარჩენაზე საუბარ ხმ იმ გადარჩენაზე ხო ადამიანები რაღაც საჭმელებს შეჭიდულობდნენ და ამ ძიმედ დღეები გადავიტანეთ ხო ეხა იმედი მაქვს რომ ნელ-ნელა ცოტა გამოწოცხდებით და რაღაცა შეიცვლება რაღაცა ჯურები იქნება ნუ ეს პანდემია ცოტა დასრულდება როცა იქნება და იმედი გვაქვს რომ დასრულდება მალე ამიტომ ეს ბრალდებები თუ ეს კითხვა რომ rato არაფერი არ გამოუვიდა როგორ არ გამოუვიდა სადაც იყო იქ გამოუვიდა ის რაც გამოუვიდა ისიც როგორ გამოუვიდა ეგეც კი გასაოცარია რასაც ეხა ჩვენ ვის პარტი და რა განცხადებების კეთდება და განცხადებები იმიტომ კი არ უმას ბრალზდება ამეთ ღირებულებითი პრობლემაა განცხადებებში მაგალითად ერთ-ერთის განცხადება იყო ისო პოლიციას არენდო პოლიცია რატო აქვს ადამიანებს წარმოქმნილო საზარბაზნე ხორცი იყოს აა ხელისუფალმა უნდა გათვალოს რის ყველა რისკი და ისეთი მინიმალური რისკებამდე უნდა იყოს დაყვანილი ყველა სპეცოპერაციის dagegen გმისას პოლიციელის უსაფრთხოებაც იმიტომ რომ პოლიციელიც ამ ქვეყნის მოქალაქეა რატომ უნდა გაუშვა გაუმართა бел рискზე амазоულ aparelho-მა თिसाდაც ძალიან ბევრი და რისკიანი სამსახური აქვს საფრთხის შემცველი აქ თუ ერთერთ განცხადებაში რომ შესაძლოა დაიბარონო ზალოვნებიო, ეხლა უდა დაკითხვა ჩაუტარონ. იმიტომ რომ ეცეთ ნახეთ, ვინც მომხრე იყო გახარია. ნახეთ როგორ. კი, იმიტომ რომ ეს განაცხადა პრაქტიკულად, ეს განაცხადა კუდიანების ნადირობას ეწყომნე პრაქტიკულად ეს იყო კობახიძის განცხადება, რომ მან ესეთი რამე, ყველაზე ყველაზე ესეთი ძიმე სახელმწიფო სის ეს განცხადება იყო, რომ მან თქვა, ანუ კარგი რომ 4 თვის წინ იყო დენ თუ რაღაცა და მე რა არაფერი არ უთეთ, ამ თქვა ასეთი რამე, რომ 15 მაღალჩინოსანი, ხო, სამხედრო და პოლიციის მაღალჩინოსანი. აბ აპირებდა სამს სამ გადატრიალებას ქვეყნის და იქ მასე გამოიყვანდა რომ უბროდ გახარიას დროუნდა მოეგო ამისთვისო არ ვიცი ეს საერთოდ ლოგიკასთან რაკავშირშია საერთოდ გაუ ამ დამკიცონ ეს ეხლა ხო მართლა სენსაცია იქნება რა იქ ხო და სწორედ ამას ვამბობ რომ ამის დამკიცებლები რომ ყოფილიყვნენ გამოძიებას დაიწყებდნენ დიდი ხნის წინ რა ასნიშნავს ეს ასეთი ინფორმაცია გაკ პრემიერი წავიდა ასეთი რამე გაკ შენ რაღაცა 15 მაღალჩინოსანი ყავს რა თქმა უნდა არ ყავს აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში რომ ჩვენ არ სამხედრო და არ პოლიციის მაღალჩინოსნებში არ ყყავს ის ადამიანები, რომლებიც დღეს ელოდებიან სააკაშვილის აქ ჩამოსვლას. ესეც ძალიან ციუდია, მუდმივად სააკაშვილისგან ისეთი ძლიერი პოლიტიკოსის და ფიგურის შექმნას, რომელსაც შეუძლია გადაтряლება მოახერხოს და თან რომელსაც ჩვენი სამხედრო მაღალჩინოსნები, ანუ გენერალიტეტი, გენერალიტეტში იგulisება, ხო? ვიღაცები არსებობენ, რომლებიც თურა მიხეილ სააკაშვილი შემოყალას და ჩვენი ქვეყნის აა და ხო, gahariyas <muchos> თავი დავაღე პრემიერ-მინისტრის პრემიერ-მინისტრები იცულებიან. რა თქმა უნდა, უნდა მიიღოს ამის ანახო. რა ვიცი და თან ნახეთ როგორ არის პრემიერ-მინისტრები, ministrები იცულებიან, გენერალიტეტი, ეს არის ის, რომელსაც არ ვეხებით ეს პოლიჯარი, საერთოდ არ შეიძლება პოლიტიკასთან ახლოს იყოს. ეს გაბედა მიხეილ სააკაშვილი და ამის გამოც დაისაჯა და დამთავრდა ის. როდესაც ამაზე გადავიდა უკვე თორე მანამდე სხვა სტრუქტურები ქინდო პოლიტიზირებული. სწორედ ამაზე ვსაუბრობ. თან ეს იყო ძალიან სამწუხარო განცხადება და ამაზე მან პასუხი უნდა აგოს პოლიტიკураდაც და პასუხი უნდა აგოს როგორც მოქალაქემ, რომელიც ასეთ ზიანს აყენებს ჩვენთვის ასეთ სამაqo ინსტიტუტს როგორც არის ჯარი, არ ვიცი ვის აქვს ესეთი რეიტინგი დღეს საქართველოსში, როგორც საქართველოს ჯარს, ხო? ეკლესია და ჯარი ესეა, ხო? როგორც ვიცით, ნდობის რეიტინგის მიხედვით, მე ლაპარაკობ სახელმწიფო ინსტიტუტებზე. სახელმწიფო ინსტიტუტებში ყველაზე მაღალი რეიტინგის და ნდობის მატარებელი არის ჩვენი ჯარი. როგორ როგორ დააყენა დარტმის ქვეშ. ამიტომ მე ვამბობ ესეთ რამეს, რომ ჩემთვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის პროგრამები, რომელსაც წარმოადგენს გიორგი gahariaс партия, რას უკეთებთ განათლებას მარცსაჯულების რეფორმას, სოფლის მეურნეობის, ეკონომიკას ის, კარგი ეკონომისტია ვიცით ხო? და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია პრაგმატული, ისეთი გეგმები წარმოგვიდგინოს, რომელიც არ იქნება პოპულისტური, არ მეtkinterა რეალისტური და ჩვენს ყოველდღიურობაში ჩვენი ხალხის, ვისაც მართლა ყოველდღე, თქვენ ნახეთ ახლა ლარის კურსი ცოტა უმჯობესდება, მაგრამ ფასები არის ძალიან ძვირად. ეს ფასებზე უმჯობესდება, ეს თალკე თემაა და ეს კიდე თემა არის და იმიტომ ვითომ მეტეს ეს და ძალიან სერიოზული პრობლემაა და ეროვნულ ბანკის პრეზიდენტ ძიძე ამონებს მოვიწევდით мовида да ძალიან სერიოზული არ არის უნდა მოვიდეს და გაახსნათ პასუხი აუცილებლად დემოტო ეს ხელოვნურად გაუმჯობესება ეკონომიკას არ გაუმჯობესებს არაფერს ჩვენ თანისე დროს თანისე დროს როდესაც ჩვენ ქართული პროდუქტი ფაქტულად ხალხსაცლიან ჯიბიდან ხო კი როდესაც ჩვენ ეს ხო ძალიან ცოტა რამდენიმე თვე როდესაც ჩვენი ქართული პროდუქტი არის ბაზარზე და შენ აი ამith ხო პრაქტიკულად კონკურენციაში მეტად შემოყავს ვიდრე სხვა ქვეყნის შემოტანილი პომიდორი მე მაინტერესებს gahariyas mozdraobas პარტიას რაც გინდა დავარქვა ფინანსებს მე როგორც ინფორმაცია მაქვს, ანუ თუ ბიზნეს ივანიშვილი чайი ხсна და თიშე განცხადება ესეც არის ძალიან კარგი და ძალიან საინტერესო და ძალიან ხშიরাত, სწორედ ის, რომ პოლიტიკოსის უკან არ დგას რაღა არ დგანან რაღაც კლანები, დიდი ფინანსური ჯგუფები არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ღირსება ამ პოლიტიკური პარტიის რომ მის უკან არ დგანან არც რაღაც ფინანსური ჯგუფები და არც რაღაც კლანები ეს ასე არ ჩანს რაც არ უნდა დააბრალონ გამჭirrვალე როგორც კი დარეგისტრიდება პარტია ცხადია ჩდება ვალდებულება რომ ფინანსებიც იყოს გამჭirrვალე წარმოქმნილი და იქნება წარმოქმნილი და წარუნდებული ვარი მე მგონია რომ მაინც დღეს უკვე ამ თავისუფლების პირობებში როცა ავტოკრატი არ გვაქვს და არ გვაქვს სამბლოთ ავტოკრატია ზარი ესა ფულის როლი გადაჭარბებულია იდეა ამ იდეა ძალიან მნიშვნელოვანი არის და პირადად შემთვის ერთ-ერთი მთავარი ღირსება არის ამ პარტიის ის რომ ის უკან არ მოიაზრებიან არც ფინანსური და არც ხა ტიპის კლანები. გასაგებია და ერთინ ყოველსაინტერესო კითხვა უნდა დაგისოთ. რა საგარეო პოლიტიკური ვექტორია? ხშიরাত ლაპარაკობენ რომ gaharia რუსეთის კაცია, gaharia რუსეთიდან ჩამოვიდა, იქ ბიზნესი კონდა, რუსები უდგანან გვერდში და ამ შემდეგ და ამოსრა განვმარტება შეიძლება მიეცას. იცით, ეს დაახლოებით ისეთა ხო, ეხლა დააბრალე და მეორე თემაა. არა, ბევრს დააბრალებენ კიდე, ეხლა დააბრალებები წინარი ჯერ კიდე. რაც შეიძლება, მაშინ ამიტომ ჩვენ და ვიმსჯელოთ ფაქტებით, ხო? და იმისი ღია და ოფიციალური განცხადებებით, ყოლა მისი ღია და ოფიციალური განცხადება იყო თანხოდრაში იმასთან რაც გადაწყვეტილია საქართველოს ხალხს. როდესაც საქართველოს ხალხმა თქვა რომ ის يرჩევს ევროპულ გზას და საკუთარ იმას უbrunდება. ასე ვთქვა წიახს ევრო მაგრამ მე ფიქრობ რომ ამ მიმართულებით მისი ყველა განცხადება ყველა შეფასება იყო ძალიან ნათელი და როგორც ვიცით სადაც იყო იქ ყველგან ის აა იყო იყენებდა ამ თავი ასე უბრალოდ პარტნიორებთან ძალიან კარგი თანამშრომლობა ქონდა ყველა რეფორმა თუნდაც იგივეში რაგასაკვდა სამინისტროში სწორედ ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერით განხორციელდა. ხომ იცით, ამას ყველაფერს ბევრი ფული šķirdება და ზალიან დღესაც ძალიან ბევრს აკეთებენ ისინი ჩვენთვის და ამას იყენებდნენ. ამ ვექტორთან დაკავშირებით მე კითხები არ მაქვს პოლიეს მაინცეს ნაციონალური მოძრობის нараტივია. ეს არის რა ქვე შემოგდებული თამა რომ ისინი არა მე დასავლეთები და მთელი მათი საქმიანობა სწორედ საქმეა რომ გონია რომ ახლა საგვა პოლიტიკოსთან გამორიცხოს დიალოგი თუნდაც რუსეთთან იმისთვის რომ საქართველოს ტერიტორიული ფლიანობის აღდგენაზე იზრუნოს. აი ცითე მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ყველაზე მთავარი რესურსი არის ამ ქვეყნის განძლიერება და განვითარება. ამაზე სულ აპარაკობ, რომ თულაპარაკობ აფხაზებთან და ოსებთან, ამაზე, იმიტომ რომ ეს არის ისაკითი, რომელ რომელ საკითხ ჩვენ მარტო ჩვენი დასავლელი მეგობრების მხარდაჭერის გარშე ვერ გავომკლავდებით. ვერ გავკлауდებით. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დასავლეთი არის ის, ვინც მხარს გუჭერს ჩვენ რომ არ მოხდეს იმ ტერიტორიების მიუტაცებელი, ასე ვთქვა, ოკუპირებული ტერიტორიების აღიარება და ეს არ აღიარების პოლიტიკა უნდა გაგრძელდეს. და დასავლეთს რაც თუ რამ қарგიაქ, ეს ჩვენ უნდა გამოვიყენოთ და ჩვენთვის სასარგებლო ყველა, ასე ვთქვა, რეფორმა აუცილებლად უნდა გავატაროთ. ასევე ძალიან დიდი მადლობა سوفო ჩვენ გადაგცემთ ძრო სამწუხაროდ ამойצურა თუმცა უბრალოდ უბრო მეტი კომენტარი კეთებოდა აკრა ბევრი კითხები დაისვა მაგრამ ვერ მოასწარით ამ ყველა ფრაზას დაწეროთ და ისევები დააპატიჟეთ და აუცილებლად თვითონ გაგცემენ პასუხები და თქვენ ხო ისევ შეხვდებით რა თქმა უნდა ეს პარტიის წევრები ძალიან იცი როგორი სახეები არის ან უბრო ნაკლებად თარიან ასე თქვათ აა შეჩეულები მედიასთან ურთიერთობაში და ეს ერთგვარი აキლევსის ქუსლი იქნება ალბათ gahariyas პარტიის და მედია უნდა და ახლა ვესულ ამობხოლმე რომ პოლიტიკოსებმა და მედიამ ერთმანეთი უნდა გაზარდოს იმიტომ რომ ჩვენ მოგწონს ერთმანეთ თუ არ მოგწონს მაინც საერთო მომავალი გვაქვს ამ ქვეყანაში და ჩვენ ორივე ინტერესში პოლიტიკისა და პოლიტიკოსებისას მედიის ორივე ინტერესში უნდა იყოს აა ერთმანეთის გაზრდა რომ ჩვენ ორივე მედიამ პოლიტიკოსებმა რა ვიცი იმათ ვინც ართ პოლიტიკა რა ინტერესებს უკეთეს ქვეყან ნაშში ვიცხოვროთ. მადლობა. მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. ფასტელა მაყურებლებო და რადიო სერია. მოვლენების რეალური შეფასება. გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა. მალხას გულაშულთან ერთად.